გათაუფლებებ თანდაკავშირებით ძალიან ბევრი ორგანიზაცია მუშაობს საქართველოში, იქნება ეს არასამთავრობო ორგანიზაციები თუ სახელმწიფო უწყებები. ასევე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ჩვენ გვაქვს ძალადობის მსხვერპლთა მომსახურების დაწესებულებები სხვადასხვა რეგიონებში და შესაბამისად, ჩვენ გარდა იმისა, რომ გვაქვს თავშესაფრით მომსახურება და უკვე იმ მსხვერპლებისთვის, ვინც მიმართეს სამართალდამცავ ორგანოებს, ნათელი ხდება რა სერვისი შეუძლიათ მიიღონ. ასევე ჩვენ გვაქვს კრიზისული ცენტრები, რომლებიც გათაუფლებებზე და ზოგადად ძალადობის მსხვერპლებზე მუშაობს, არა აქვს აქ გენდერს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში. შესაბამისად, მათ შეუძლიათ რომ მიმართონ ასეთ კრიზისულ ცენტრებს, თუ კი არ აქვთ ინფორმაცია, თქვა, სად უნდა მიმართონ, რა სერვისი შეიძლება მიიღონ. შესაძლებელია რომ დარეკონა 112-ზე ან დარეკონა 116-006-ზე, სადაც სრულ ინფორმაციას მიიღებენ იმასთან დაკავშირებით, რა სერვისები არსებობს მათ დახმარებისთვის. ასევე კრიზისული ცენტრები კარგი არის იმ კუთხითაც, რომ ჩვენთან მომართვის შემთხვევაში, როდესაც მსხვერპლი 112-ზე ან 116-ზე გააკეთებს ზარს, იღებენ ფსიქოლოგიურ მომსახურებას, იღებენ სოციალური მუშაკის მომსახურებას, იღებენ სამართლებრივ მომსახურებას და ერთად შეჯერებულად იღებენ შემდგომ გადაწყვეტილებას მსხვერპლის საუკეთესო ინტერესებისთვის, ხო? როგორ შეიძლება წარიმართოს პროცესი, რომ მისი ინტერესებიც არ იყოს დაზარალებული და ასევე მან როგორც მსხვერპლმა დააღწიოს თავი ძალადობას. არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებსაც არ სურთ სამართალდამცავი ორგანოებისთვის მიმართვა. ჩვენ ასეთ შემთხვევაში კრიზისულ ცენტრში, როგორც სავარაუდო მსხვერპლებს, ასე ვიღებთ ბენეფიციარებს და ისინი ამ მომსახურებას მაინც იღებენ, იმის მიუხედავად, მიმართეს თუ არა სამართალდამცავ ორგანოებს. შემდგომ უკვე ფსიქოლოგთან მუშაობის შემდგომ შესაძლებელი არის, რომ მათი მიდგომები შეიცვალოს ამ კუთხით, გააზრებული იქნას მათი მსხვერპლის სტატუსი და ასე შემდეგ. ჰქონია შემთხვევები, როცა მიუღიათ გადაწყვეტილება და მერე მიგვიმართავს ჩვენ სამართალდამცავი ორგანოებისთვის შემაკავებელი ორდერის გამოცემის მოთხოვნით, მიგვიმართავს თქვაც სამართლოსთვის დამცავი ორდერის გამოცემის მოთხოვნით, თუმცა ჰქონია ისეთი შემთხვევებიც, როცა მაინც არ უნდათ მსხვერპლებს ჩარიან სასამართლოები ან სამართალდამცავი ორგანოები და ასეთ შემთხვევაში მსხვერპლის იდენტიფიცირების ჯგუფი არსებობს. შესაბამისად, საიდენტიფიკაციო კითხვას შევავსებთ, ვავსებინებთ ძალადობის მსხვერპლებს და ამ ჯგუფის მიერ მინიჭებული სტატუსის შემთხვევაში ეს ადამიანები, ძალადობის მსხვერპლები, იღებენ სრულ სერვის, სრულ მომსახურებას, რასაც ვთქვათ პოლიციაში დარეკვის შემთხვევაში მიიღებენ. შესაბამისად, ძალიან მნიშვნელოვანი არის მათი ფსიქოლოგიური მდგომარეობის გაუმჯობესება პირველ რიგში ხოლმე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის სოციალური სერვისების მიწოდება, ჩვენ თავზოდ ვთქვათ დასაქმებაში ხელი შეწყობას გვაქვს ხოლმე გადამზადებასთან დაკავშირებით ხელი შეწყობა, რომ მათი კვალიფიკაცია ამაღლდეს, შეიძინონ გარკვეული უნარჩვევები, რაც მერე დაეხმარებათ თქვათ დასაქმებაში და ასე შემდეგ. და საბედნიეროდ გვაქვს საკმაოდ წარმატებული кейსები, სადაც მსხვერპლები სრულად ესეთი ნიჰილიზმით განწყობილები, მაგრამ მაინც მოვიდნენ საბედნიეროდ და მიიღეს და წავიდნენ ჩვენგან ძალიან კარგად, ანუ ასე თქვა, მომზადებულები იმისათვის, რომ დამოუკიდებელ ცხოვრებას შეუდგნენ და შემდეგ წავიდნენ უკვე კრიზისული ცენტრის მომსახურებაზე. ანუ ძირითადად კრიზისული ცენტრის მომსახურებაზე უკვე უარის თქმა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენი მსხვერპლები დასაქმდნენ და სამსახურების გამო უკვე აღარ ჰქონდათ ის დრო, რომ ვთქვათ, სხვადასხვა სეანსებზე ევლოთ და ეს უკვე ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ მათი რეაბილიტაცია ასე თუ ისე ხდება, როდესაც ძალადობის შემდგომ მათთან მუშაობს ფსიქოლოგი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და ასევე როცა იგებენ და უფლებები და რა შესაძლებლობები შეიძლება ჰქონდეთ.